რა ელოდება იმას, ვინც გაწყენინა. არაფერი არ ჩავიფიქროთ, ნახოთ, ვინც გაწყენინა, რა ელოდება ამ ადამიანს. სინანული, შიდა არეულობა, დაუმთავრებელი საუბრები საკუთარ თავთან, ადამიანები მის გარშემო აღარ რეაგირობენ ისე, როგორც ადრე რეაგირობდნენ მასზე. ძალიან ცუდ ტრანსფორმაციაში შედის. ეს ყველაფერი ამოვიდა. თავისით მოვტრიალდეს სხვათა შორის. ძალიან ცუდი ტრანსფორმაცია. რასაც სხვას აყენებდა, რა შეურაცხყოფასაც მაგალითად იგივე ემოციურ სიცარიელეს მიიღებს, იგივე უბრუნდება კოშკი, ვინაიდან და რადგანაც თქვენი წყენა არ შეიძლება. არ აღიარებს თავის შეცდომებს ეს ადამიანი, მაგრამ მოუწევს ამ ყველაფრის აღიარება. შინაგანი ბრძოლა საკუთარ ეგოსთან, საკუთარ თავთან, ეს პიროვნება მიხვდა ყველაფერს, რომ ძალიან ღირებული რაღაცა დაკარგა, ან ვიღაცა დაკარგა ღირებული. ხშირად ასეთი ადამიანები მოგვიანებით ცდილობენ ადამიანის დაბრუნებას, მაგრამ აქ უკვე გვიანია. სხვა პოზიციაზე ხართ გადასული, სუსტი აღარ ხართ. დამნაშავედ თავს აღარ გრძნობთ, თვითონ გრძნობს თავს დამნაშავედ. თქვენ აბსოლუტურად განთავისუფლდით ნეგატივისგან, ემოციურ ასპექტში გაქვთ გაძლიერება, წინსვლას გრძნობთ. არაფერი აღარ გტკივათ, ისე ხართ, გაანულებთ თქვენი პროცესები უკვე. განულებულ ენერგიებში ხართ, სადაც ნეგატივს ანულებთ. სადაც აღარ გტკივათ უკვე, წინ მიდიხართ, თვითონ კი ხვდება, რაც დააშავა. თვითონ ხვდება, რომ საბოდიშოთ აქვს საქმე, მაგრამ ბოდიშს არ იხდეს. ამ ადამიანმა სიმშვიდე დაკარგა. მაგრამ ყველაფერს ვერ იტყვის, რაცა სინამდვილეში გრძნობს, ეგო უშლის, ძალიან უშლის. თქვენი ტკივილი გადავიდა ცოდნაში, მოტივაციაში. იმ პოზიციაში, სადაც გაწყენინათ ადამიანმა აღარ ხართ. აღარ ელოდები უკვე მას. თქვენ გადადიხართ, შენ გადადიხარ ახალ ეტაპზე, ის დარჩება ფიქრებში, ნეგატიურ ფიქრებში და შენ კი გადასვლა გელოდება ახალ ეტაპზე, ენერგეტიკულად იმარჯვებ და არ კარგავს საკუთარ ღირსებას. იცი, ძალიან გაძლიერებული ჩანხართ, მეგობრებო, თქვენ ხართ ენერგიებში, სადაც არაფერს არ ნანობთ აბსოლუტურად და თვლით, რომ მიიღებს ბუმერანგს და მართლა მიიღებს ბუმერანგს ეს ადამიანი. ბუმერანგი გზაშია უკვე მიჩვენებს. მოდით ნახოთ რა უნდა ამ ადამიანს. ამ ადამიანს, მეგობრებო, უნდა დაკავშირება თქვენთან. ერთდროულად ეშინია უარის, სიმართლის და საკუთარი სისუსტის გამოჩენის ეშინია. ამიტომ კონტაქტი შეიძლება იყოს არაპირდაპირი. მაგრამ უზომოდ ინტერესი აქვს, რას ფიქრობს თქვენ მასზე და აპატიებთ თუ არა. და როგორც ჩანს, თქვენ მას არ აპატიებთ. შენ აღარ რეაგირობ ისე, როგორც ადრე რეაგირობდი მასზე, მის ემოციურ ფონზე.
შენ ემოციას მას აღარ აძლევ, ემოციებში აღარ ხარ, დაკვირვებაში ხარ, დისტანციაში ხარ და მისთვის იქნება ეს ყველაფერი ახალი და ხდება რომ რაღაცა შეიცვალა, უბრალოდ არ იცის თავისი სიცარიელი როგორ შეავსოს. გაურკვევლობაშია ეს ადამიანი, განცდა აქვს, ანუ უნდა რომ შეგირიგდეს. ეს ნებისმიერი ასპექტი შეიძლება იყოს, მეგობარი შეიძლება იყოს, ნათესავი შეიძლება იყოს, პირადი ურთიერთობის ასპექტიც კი, ნებისმიერი. ერთი სიტყვით შერიგება უნდა. ხედავთ ხომ, უნდა შერიგება, მაგრამ თქვენ მას არ ურიგდებით. თქვენ იცით რომ ისევ იგივე განმეორდება და ისევ იგივე წრეზე წახვალთ ამ პიროვნებასთან. ეს იქნება ძალიან დიდი შეცდომა, სხვათა შორის თუ დაიბრუნებთ ამ ადამიანს ცხოვრებაში. დავალაიქოთ, გამოვიწეროთ ჩემი ვიდეოები და იმათ ვინც იღებს ჩემს ვიდეოს და ამბობს რომ თავისია, ვიცი ვინც ხართ და სადაც ხართ და აუცილებლად გიპოვით. დროებით. Что